ერთხელ მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. 12 საათის მონაცემებით არჩევნებში მონაწილეობა უკვე მიიღო 620,000-მა მომრჩეველმა, რაც არის მაღალი მაჩვენებელი ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნებისთვის. მადლობას ვუხდით თითოეულ ამ მომრჩეველს არჩევანის დაფიქსირებისა და მაღალი სოციალური პასუხისმგებლობის გამოვლენისთვის. კიდევ ერთხელ მოვუწოდებთ ამ მომრჩევალს მაქსიმალური აქტიურობისკენ. თითეული თქვენგანის ხმას აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა ჩვენი ქვეყნის საერთო გამარჯვებისთვის. საქართველოს მის თითეულ ქალაქს, რეგიონს, სოფელს სჭირდება მშვიდობა, სტაბილურობა და განვითარება. და თქვენ, თქვენი აქტიურობით ამაში გადამწყვეტი როლის შესრულება შეგიძლიათ. კიდევ ერთხელ ხაზს გავუსვავთ მშვიდი და მშვიდობიანი საარჩევნო გარემოს მნიშვნელობას. მოუწოდებთ ყველას თავი შეიკავონ ისეთი ქმედებისგან, რომელიც საარჩევნო უბნებზე ხელს შეუწყობს ვითარების დაძაბვას და ამ მომრჩევალს არ მისცემს საკუთარი არჩევნის მშვიდ გარემოში გაკეთების შესაძლებლობას. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ინფორმაცია ამ მომრჩევლის აქტივობის პროგნოზისა და სხვა დეტალების შესახებ შეგიძლიათ მიიღოთ ვებგვერდზე elections2021.g. ამავე საიტზე დაახლოებით საღამოს 10 საათიდან გამოქვეყნდება არჩევნების შედეგები საარჩევნო უბნიდან მიღებული ოფიციალური ოქმების მიხედვით. კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ აქტიურობისკენ, დარწმუნებული ვართ საზოგადოების მხარდაჭერითა და თანადგომით ქართული ოცნება და ჩვენი კანდიდატები დღეს დამაჯერებლად გამოიმარჯვებენ. დიდი მადლობა. მარიამ ქრივიშვილს უსმენდით.